მოგესალმებით, დღეს სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი სარწყავის პრობლემის შესახებ ვისაუბრებთ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ნოდარ ბალახაშვილი და ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი გურამ ჯინჯოლაძე. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ტემპერატურის მატებასთან ერთად ნაკვეთების მორწყვის საკითხი უფრო და უფრო აქტიურდება და რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს, მოსავალი ხმება იმ სოფლებში, სადაც წყალი აქვთ და იქაც, სადაც წყალი არ არის. ამის საუკეთესო მაგალითი არის მინაძის თემში შემავალი ორი სოფლის, ჭაჭარაქისა და ღრელის მაგალითი. თუ რას გულისხმობთ ამ თემაზე, მინდა ჩემს მიერ მომზადებული სიუჟეტი გაჩვენოთ მანამდე, ვიდრე თქვენთან კითხვით გადმოვალ. ვნახოთ სიუჟეტი. ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. მერც სამარას ვართ, რომ წვიმა მოვიდეს და მოვწყოთ. რა არის საშუალო კარტოფილი, მაგრამ ეს ასევე დარჩა, აღარ გაიზრდება. სოფელ ღრელში 100 მეტი ოჯახი 2 ათეული წელია მოსავალს წვიმის იმედად თესავს. სოფელს არც მდინარე ესაზღვრება და აქ არც წყალსაკაჩებია. აფუჭა მოიშალა ის წყალსაკაჩი და აბა რა შვები მიწები. ის არაფერი ღვთის ანაბარა ვართ. თუ მოვიდა წვიმა და კარგი პირობებია, მოვა მოსავალი, თუ არა არ მოვა, არ იქნება და ასე. ღრელში წვიმას, ჭაჭარაქში კი ნაკვეთების მოსარწყავად საკუთარ რიქსელიან. აქ წყალიცაა და წყალსაკაჩებიც დასვენების გარეშე მუშაობს. თუმცა კარტოფილი მაინც ხმება. აი წუთში თუ არ მოიწყვა კვირაში, ჩათვალე რომ მოსავალი ტყვილა იწვალა ხალხმა და გლეხობა, რა აზრი არ აქვს. ეს არის პარიატკა უნდა აქ. იმის გამო რომ წყლის განაწილებისას ეგრეთ წოდებულ პარიატკას ვერ ამყარებენ, თანასოფლელები ერთმანეთს ხშირად უპირისპირდებიან. ჭაჭარაქში კარტოფილი ახალციხის დეპუტატსაც მოჰყავს. ჯიმშერ გოგოლაური ასეთი ხელ თუ ბარჩართული შეტაკების მომწრე არაერთხელ ყოფილა. უშინ მე თვითონ შევესარი. შუადღის მერე მოსახლეო ერთმანეთკენ აღარ დახოც ეს ლაპარაკებით. უცნაურია, მაგრამ ჭაჭარაქში სარწყავის პრობლემაზე ყველა პასუხისმგებელ პირს თავისი არგუმენტირებული და განსხვავებული ვერსია აქვს. მდინარე ურაველი არის ასეთი არასტაბილური მდინარე. რამდენი იწვიმებს უცებად იდება, რამდენი გვალვები წავა, სტრაფად იწყებს კლებას. მელიორაციის უფროსი ჯემალ გიორგაძე შექმნილ ვითარებაში პრობლემას საერთოდ ვერ ხედავს. სულიად საკმარისია, რომ იმუშაოს ამ ჩვენას აკაჩება და მიეწყოს ხალხსაც. არ არის პრობლემა, დღეს პრობლემა არ არის. აი ამითა დაკავშირებით არის ყველა პრობლემა. შეიძლება რომ სიცხე იყოს, აი სერიოზულად რომ ცხელად. და შეიძლება წყლის დონემ დაიწიოს. და როცა დააკდება ჩვენ მოუმატებთ. ეს პრობლემა არ არის. დააკდება მოუმატებთ, დააკდებათ მოუმატებთ. მის თანამშრომელს უფროსისგან განსხვავებული ხედვა აქვს. ეს წყალსაკაჩი რომ მუშაობს კეით არჩი, წყალი არ მიდის. აი იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი. იქ პროსტე წყლის დამატება არის საჯირო. რო იძახიან სხვანაირად უნდა გაგეთდეს. ბეტონუნა ჩაისხას, ეგ მართალია, ეგ უნდა ჩაისხას. ადგილობრივი ხელისუფლება სათავე ნაგებობაზე ბეტონსამაგრის გაკეთებას არ გეგმავს. აცხადებენ, რომ აქ ასეთ ჯებირს წყალი ანგრევს და ხელახლა გაკეთებას აზრი არ აქვს. და საერთოდაც, ჭაჭარაქში არსებულ ნაკვეთებს ბოლომდე მოსარწყავად წყალი არასდროს ეყოფა. პრობლემა გადაწყვეტილია. წყალი არის, მიდის ბუნებრივად არხებში, ბუნებრივ არხებში, ასევე იკვება საფრთხის სადგურს შეოფერხებათ. თერმიტრის განმავლობაში ღამემდე მუშაობს, ღამე საათებში ბუნებრივში მეწოდება წყალი მოდგოთ. მარტინენკოს სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი გურამ ჯინჭოლაძე არეთანხმება. იგი პრობლემას იმ სახელმწიფო სტრუქტურების მიდგომაში ხედავს, რომლებსაც მელიორაციის საკითხებზე ზრუნვა ევალებათ. ყველა სახელმწიფო სადგურები არის მოძველებული. ძალიან მოძველებული, ძალიან ძველი ნასესა, მოტორები დგას, პომპები ძალიან ძველი დგას და წინასწარ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გავლა რა და რატომღაც ასე ხდება ყოველთვის, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ცოტა მოუქნელები არიან რა. მუნიციპალიტეტის გამგეობაში კი აცხადებენ, რომ რწყვის სეზონთან დაკავშირებით მზადება ადრევე დაიწყეს. წყობში მოიყვანეს მოქმედი წყალსაკაჩები და ორ სოფელში ახლებიც დაამონტაჟეს. თუმცა როგორც ღრელში, თუ ისევე გახმება მოსავალი იმ სოფლებში, სადაც წყალსაკაჩებია, გამგეობას ალბათ მომავალი წლისთვის ნაირფერი მიდგომების გადახედვა და ერთ პოზიციაზე ჩამოყალიბება მოუწევს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს.
გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორც ნახეთ, წყლის განაწილების პრობლემა დგას ბატონანოდარ სოფელ ჭაჭარაკში, სადაც წყალია და ასეთი პრობლემა არის სხვა სოფლებში, სადაც წყალი აქვს და ვერ ინაწილებენ და ამის გამო თანასოფლებს შორის არის უთანხმოება, შეხლა შემოხლა და ხშირად ეს ხდება მიზეზი იმის, რომ საბოლოოდ ნათესებიც ხმება. როგორ ფიქრობთ, გარდა იმისა, რომ საჭიროა იყოს ერთი ადამიანი, რომელიც განრიგს გაწერს, ვინ როდის უნდა მორწყას მისი ნაკვეთი, რაში ხედავთ გამოსავალს ასეთ შემთხვევაში? ყურობეს პირველ რიგში ყველა სოფელში, სადაც საქართველოს სადგურები გვაქვს, პირველ რიგში მთავარი პრობლემა არის აი ურიგობა, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ყველა სოფელში და ყველა საქართველოს სადგურს უნდა ყავდეს მორიგე და ასე ვთქვათ მეწყაროვე, მერვე, რომელიც რიგს დაამყარებს და იქნება ყველა თავის რიგით მორწყოს. ყველაზე ერთ-ერთი დიდი პრობლემა კიდევ არის ამოღების პრობლემა ხარჯის. ყველა არხს თავისი ტარიფი გულისხმობდი, ხო? იმიტომ რომ დღეს საბაზრო ცხოვრებით ცხოვრობთ და ის რომ გაკეთდა და ის რომ წყალი მიეწოდა, იმას ხარჯი აქვს. მოსახლეობამაც უნდა გაითავისოს, რომ აუცილებელია, აუცილებლად უნდა გადაიხადოს თანხა იმ საათის თუ იმ წყლის რაოდენობაში, რაც მოიხმარა. კი ბატონო, ტარიფებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ბატონო გურამ, რა მაინტერესებს? აი ვიდრე იმ სოფლებზე ვისაუბრებდეთ, სადაც საერთოდ წყალი არ არის და ნაკვეთები ამის გამოხმება და გლეხები მოსავალს თესავენ წვიმის იმედად, თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს იმ სოფლებში, სადაც წყალი აქვთ, მაგრამ ვერ ინაწილებენ? რატომ არ შეიძლება, რომ აი მაგალითად წვეთოვანი სარწყავი სისტემა, რომელიც მინახავს სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის ნაკვეთში, რაიმე მსგავსი ტიპის სარწყავი სისტემები მოეწყოს და ეს ასე ზვირიჯდება? როგორ ფიქრობთ, ანუ თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ? ანუ შეიძლება თუ არა, რომ ცოტა სხვა მიდგომა ნახოს გამოსავალი, სხვა მიდგომით ნახოს გამოსავალი ხელმძღვანელმა? გასაგებია, უბრალოდ დღეისათვის, ასე ვთქვათ, თუ შევხედოთ სიტუაციას, რაც იგივე ჭაჭარაკში ტრიალებს და ანალოგიურია თითქოს ყველა სატუმბო სადგურზე, ვალეშიც ამბობს. ეხეს მაგალითისთვის გვაქვს ჭაჭარაკი, თითქოს ყველგან ერთი და იგივეა ვითარება. ახლოს და ძალიან ახლოს გძნობთ ამ ქალაქელებს, იმიტომ რომ ქალაქელებსაც მათ შორის მეც მოქვს საკუთარი ნაკვეთი ჭაჭარაკში, ხო? და იგივე პრობლემების წინაშე ვარ, მე როგორც ეს ხალხი, რაც სიუჟეტში ნახეთ. რა თქმა უნდა, ჩემთვის პირადად და ალბათ ბევრი ფერმერისთვის, იმიტომ რომ არ არის დიდი ნაკვეთები, ფართობები, ასე ვთქვათ, თითოეულ ადამიანზე არის საშუალოდ 20 მეასედი, 20-დან ნუ 9 ჰექტარამდე განაწილებული. შეიძლება ყველასთვისაც მოხერხებული იყოს იგივე წვეთოვანის გაკეთება ან კიდევ სხვა დაწვიმების სისტემებით, მაგრამ იმდენად მოუხერხებლად არის, ეს არის ძველი სატუმბო სადგური, ძველი არხები, ანუ არ არის ეს მიშვებითი არხები, ანუ ადის წყალი ერთ წერტილში და შემდეგ ეშვება და მეორე, ასე ვთქვათ, დინებით ნაწილდება არხებში, მიწის არხებში, თან რაც დიდი დანაკარგების, ბატონო დარიალო დამეთანხმება, რა ხელა დანაკარგები მიდის. იკარგება წყალი ტყუილად, ხო, ამას გულისხმობთ თქვენ? რა თქმა უნდა. და წვეთბოდიში, წვეთოვანის სისტემაში შემთხვევაში, თუნდაც დაწვიმების შემთხვევაში, მაგისტრალურ არხებზე ვლაპარაკობ, სანამ ნაკვეთამდე მივიდეს, არხი უნდა გაიარო. არხი თუ ბეტონისა ან პოლიეთილენის არსებობს ასეთი თანამედროვე არხები, რომ იყოს საერთოდ დანაკარგი არხი არ იქნებოდა. მაგრამ მანამდე ვიდრე იმამდე ნაკვეთამდე მივიდეს, მანამდე იკარგება წყლის დიდი რაოდენობა, ამას გულისხმობთ? დიდი რაოდენობა, აბსოლუტურად დიდი რაოდენობა იკარგება და დროც იკარგება ამაში. და შესაბამისად ეს ერთი დანაკარგი, მეორე უკვე თვითონ მორწყვის დროს. პირდაპირ გეტყვით რა, მიშვებით მორწყვაზე დაახლოებით ჭირდება 800-1000 კუბური მეტრი წყალი ჰექტარს. დიახ. ეს არის ოფიციალურად სოფლიო სტანდარტია მიშვებით მორწყვაზე დადგენილი. წვეთოვანზე ხო დაახლოებით 10 ჯერ ნაკლები. 80-100 ტონა ყოფნის. და დანაკარგით ალბათ იქნება მინიმალური, ხო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკვე რამდენად ზვირიჯდება ამის გაკეთება? ბატონო გურამ, რომ აგვიხსნათ მოკლედ, აი რამდენად შეიძლება, რომ იფიქროს ამაზე, იფიქრონ ამაზე იმ ადამიანებმა, ვისაც ეს უხეშად ჰექტარი ჯდება დაახლოებით წვეთოვანი, რომ გააკეთოთ შიდა მოწყობა. დაჯდება ნუ 3000 ლარი. უხეშად ვამობ. ნუ სხვადასხვა რელიეფურ სისტემაზე სხვადასხვა შეიძლება მორგებული, მაგრამ ესეთ საშუალოდ 3000 ლარი ჯდება. ეს ახლა თუ გათავიყვანთ იგივე ჭაჭარაკის მასშტაბზე, ხო, შეიძლება საკმაოდ დიდი თანხა მივიღოთ, მაგრამ
რატომ არ მე ყოველთვის მიკვირდა რომ რატომ არ ცერთ პრინციპი გასაგებია რომ ბიუჯეტი ყოველთვის დეფიციტურია და ყოველთვის პრობლემაა თანხების მობილიზებით. მოდი ერთხელ ვცადოთ სადმე რაღაცა თუნდაც 100 ჰექტრიან 200 ჰექტრიან ფართობზე ამისი დანერგვა საპილოტეთ რა. რომელიმე მუნიციპალიტეტი 60 თუ 65 მუნიციპალიტეტია საქართველოში. ერთ მუნიციპალიტეტს ერთ კონკრეტულ ადგილზე ხო შეიძლება მოუვიდეს აზრად და ეს გააკეთოს და მერე შედეგი ნახოთ იქნებ ისეთ რაღაცებში ხარჯება ფული ამ პირდაპირ ვამბობთ რომ სოციალურში შეიძლება ამაზე მეტი სოციალური რა არის ხო რა თქმა უნდა ჩემი აზრით ეს რამდენად ერთ-ერთი საპილოტე პროგრამა ძალიან კარგად უჩვენებს რა შედეგი შენ მოგვიტანს ეს არხებიც გაკეთდეს და საბოლოო ჯამში მე არ ვამბობ რომ ფერმერს მივცეთ ესა დაურიგოთ წვეთოვანი თვითონ ჩვენ არხები მიუყვანოთ ან კიდევ მაგისტრალური ანუ როგორც თანამედროვე ქვეყნებშია არ არის ძალიან რთული და ტექნიკურად ამის გაკეთება დამიჯერეთ საქართველოსი არის ამის სპეციალისტები ძალიან კარგი სპეციალისტები თუ მოვინდომებთ ამის გაკეთება ნაკვეთამდე გააკეთოს ის რა სახელმწიფო და დანარჩენი ნაკვეთში თვითონ მიხედოს ეს პრობლემა კი ბატონო მე სახლში ტელევიზორს არავინ იყიდის უხეშად კი ბატონო რამდენად არის ეს შესაძლებელი ბატონო შესაძლებელია ტექნიკურად გასაკეთებადია უხეშად რო თქვა მაგრამ მე წეგან აღნიშნე ამოღების პრობლემა. ჩვენი დღეს ფერმერებიც და გლეხებიც არ არიან მზად თუნდაც ის მინიმალური გადაიხადონ. დიახ, მაგრამ 60-70 ლარს იხდიან ბატონო. ეს ჩემზე 10-12 სპეციალისტია სოფლის მეურნეობაში და დამეთანხმება რა ეფექტი აქვს მორწყვას. დიახ, მაგრამ მიუხედავად ამისა საერთოდ მნიშვნელოვანია გლეხებისთვის. მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან მინიმალური ამოღები ამაში რომ კი ბატონო, ვეთანხმები რომ ფერმერებს ანუ იგივე ჭაჭარაკზე ვამბობ, მე პირადად მაქვს მეხუთე წელია ამ ჭაჭარაკში ნაკვეთი და ვიცი გასულ წლებში ყოველწლიურად ერთ და იგივეა რომ ხალხი არიხდის და დენს ანუ ნასოს ვეღართავენ. იმიტომ მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ მაღალი ტარიფი, ხომ? საათი ჯდება თუ არ ჯდები 60-70 ლარი. სეზონზე ერთი ადგილობრივები ამასაც აპროტესტებენ ბატონო და როგორ დავი ამ თანხას რითი როგორ ვიცი? როგორ არის ცით აპროტესტებენ, იმიტომ რომ მიჩეული ვაქ მენტალიტეტი, უნდა თუ მოგვიყანა, უნდა იყოს უფასო. და ვერ დავიდა ჩვენ გონებამდე დღეს მდგომარეობით, რომ დღეს საბაზრო ქვეყანაში ცხოვრობთ და უფასო არ იქნება. ჰექტარი უფასოზე არ საუბრობთ, ანუ რამდენად ნორმალურია ეს ტარიფი? დიახ, ამას გეკითხებით ბატონო და როგორ ვითვლით ამ ჰექტარის მორწყვა საშუალოდ დღეს ჯდება 75 ლარი და ჰექტარის მორწყვა მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ დავიმოწმებ ბატონო გურამს, რომ ჰექტარზე თუ მორწყავს 3ჯერ, 4ჯერ და მეტ რამდენჯერმე მეტ მოსავალს მიიღებს. აა მე დავეთანხმები 75 ლარი არ არის ის თანხა რომელიც ვერ გადაიხადოს ჰექტარზე. და სულ მეთანხმები რომ 75 ლარი ეხლა ზუსტად არ მახსოვს რა არის და ტარიფი ჭაჭარაკში როგორც ვიცი არის 60 ლარი 1 საათი. როგორც ადგილობრივებმა ამის ხამონა მართალია მე როგორც ადგილობრივებმა ამის 60 ეგ საშუალოდ 50 ლარს ვიხდი მე მგონი მე და ნუ მაღაზია არ ვიდოდ მაგრამ მე პირადად ამ 50 ლარი იქნება ჰექტარი თუ თუნდაც დამიჯერეთ 100 ლარიც კი ღირს ჩემთვის პირადად კარგი მოსავალს თუ მივიღებ ამ ნაკვეთის კი ბატონო გურამ თქვენ გაქვთ გასაგებია რომ მე არასამთავრობო ორგანიზაცია ხართ ფერმერი უბრალოდ მოდი რიგით გლეხი რიგითი გლეხის ვითარებიდან ამოვიდეთ როგორ ფიქრობთ რამდენად ვიცი რომ მიესადაგება იმ პირობებს რა პირობებში ჩვენ ვართ ახლა აქ შეიძლება მე გამოსავალსაც გეტყვით რა ა როგორც ჩვეულებრივად კი გასაგებია რომ მუნიციპალიტეტს მიმდინარე ხარჯები მიზდის ეს ან ფონდაც იმში IP-ია ხომ? კი, IP-ია. სადაც IP იხდის დენის ფულს გასაგებია. მაგრამ თან ალბათ შეიძლება იგივე ენერგოპროსთან ან ვინმესთან მოლაპარაკება ამ IP-ის მხრიდან ან განგეობის მხრიდან ან მუნიციპალიტეტის მხრიდან რომ მოელაპარაკოს წინასე გადაიხადონ რა თუნდაც და შემდგომ ანუ განვადების მომენტი ჩაურთონ განვადები მოუწეთ სულ ორი თვე მაქსიმუმ 3 თვე ფერმერებს რა ანუ მოსავალს აიღებენ თუ არა მაშინ გადაიხადონ ეს შეიძლება ფერმერებთან დარეგულირდეს რატომაც არა წინასწარ მოლაპარაკების რატომაც არა კი ბატონო მე გეთანხმები იმიტომ რომ ყოველას უჭირს ფული დღეს ელოდება აი ზუსტად ამ ორ თვეს ელოდება რომ მე შემოსავალი აი ცით რამე დაკითხოთ თუნდაც ისა მე უკიდურესობაში ვარდებით ბოდიში მეორე უკიდურესობაში წლებია გასული და ის ვალებია მოძდებს იმ IP-საც და ისაც რომ ამოღება რომ უჭირს ამის გამო ამოღება უჭირს და IP ეხლა მოდი და ეს ვთქვათ რატო უნდა დაიხარჯოს ვთქვათ ერთ ფერმერზე
გასაზრული თანხადა რატო არ უნდა იხარჯოს სხვაზე? რატო უნდა წავიდეს ბიუჯეტის ფული? რატო არ უნდა წავიდეს თანაბარ განაწილების პრინციპს გულისხმობ რა? ანუ თქვენ ფიქრობთ ამ შემთხვევაში საფრთხეს ხედავთ იმაში, რომ თანაბრად ვეღარ მოხდება შემდგომ განაწილება? რა თქმა უნდა, მე მიჩნევ ამას გულისხმობ. მაგრამ ზოგიერთმა მოწყო და არ გადაიხადა და არც ნუ მაშინ შეიძლება რომ იმას წელს წყალი არ მისცეთ ეგ არის ხო? და იმ დანახარს რა უყოთ? რომელთან ხვდებით არა წინაც აი ზუსტად ეგ არის რაღაცა თოხს უთხავს ერთმანეს არა თოხი არ უნდა დაარტყას იმიტომ რომ ზუსტად მაგით მომინდა უნდა იყოს უნდა დავიდეს ჩვენ გონებამდე ერთხელ და სამუდამოდ რომ მოიხმარე კეთილინელი და გადაიხადე რა გასაგებია რომ ძნელია მე გეთახმებით რომ ცოტა სოციალურად არის გაჭირებული ისაც ძალიან რთულია იმიტომ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ის პრობლემა არ არის რომელიც დარეგულირებაც არ შეიძლება თუმცა მე იგივე არგუმენტები რაც აქვს ფერმერებს მე ცოტა პოლემიკა შევიდეთ თუ გინდათ ფერმერებს რა არგუმენტები აქვს დროულად არმაძლებენ წყალს დროულად არმაძლებენ წყალს ჩემი კარტოფილი ასე თქვა იმდენი არ მოვა ჩემი მოსავალი არ მოვა შესაბამისად ვეღარ ვიხდი იმ აი ბოდიში ვიხდი გურა დაგვიანებული მოწყვა იგივეა რაც საერთოდ დიახ ერთი მომენტიცაა რაზეც ისინი საუბრობენ რომ ის ვიდრე ნაკვეთამდე მივა წყალი რაზეც თქვენ საუბრობთ მანამდე ამაშიც კი უხდებათ მათ თანხის გადახდა ეს წყალი იკარგება მაგრამ ვიდრე ეს წყალი მივა მათ ნაკვეთამდე ამის გადახდა უხდებათ არის გამოსავალი არის ძალიან კონკრეტული ჩვენი ქვეყანა მელიორაციის კუთხით, ანუ რა თქმა უნდა, თაგორიანობის კუთხით მაინც და მაინც არ გავს, მაგრამ მელიორაციის და ანუ გვალვიანობის კუთხით ძალიან გავს რაღაცით ისრაელს. დიახ. ზოგადად სამხედრო თვალსაზრისითაც და სოფლის მეურნეობის თვალსაზრისითაც რომ მივემსგავსოთ ისრაელის, მაგალითად ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის ისევ გამიჯერეთ. ჩვენ ზაფხულის პერიოდში გვაქვს ძალიან დიდი დანაკლისი ტენის და შესაბამისად წყლის დეფიციტი. ნუ ისრაელთან შედარებით ბევრად მდიდარი არის. დიდრები ვართ რომ მტკვარი გვაქვს და ასეთი მდინარეები და შეგვიძლია ასე თქვა სანასო სადგურები. იქ როგორ არის? პირდაპირ გეტყვით რა. უზარმაზარი ტერიტორიები ირწყება სულ წვეთოვანით. და როგორ? ფერმერი არის, ნუ აი წარმოიდგინეთ როგორც არის სოჩიკები უდგათ. რიცხველები რა ბოდიში რიცხველები სარწყავ წყალს ყველა ფერმერს აქვს თავისი რიცხველი. კი, გასაგებია რომ იქ ცოტა დიდი მასშტაბებია ფერმერობის, მაგრამ ანუ შესაძლოა რომ გადავიღოთ მისი მაგალითი ჩვენც. კი ბატონო, აქაც შეიძლება იგივე. ანუ მუდმივ, ანუ მილში, მაგისტრალურ მილებში თვითონ ქსელები და ქსელები ნაკვეთები და მაგისტრალური მილები არის დაწნევით, სულ არის წნევის ქვეშ, წნის წვენის ქვე. წნევის ქვე. ხო, გაიხსნება ეს რა ქვია, მიაერთებს ფერმერი თავ წაიღებს წყალს, მოტორი მუშაობს. ან მოტორი პომპა მუშაობს. ნევა დაეცა კიბო. ნევა დაეცა მუშაობს. თუ არ მუშაობს პომპა ციტიშება. შესაძლოა ეს დიდი ეკონომია. ძალიან დიდი სურვილი მაქვს ამის. იყო შარშან სხვადასხვა ამას საუბარეთ თბილისიდან რომ რაღაცა საპილოტო პროექტი გაკეთებული იყო სადღაც ახალციხეში სადღაც რაჭაში არ ვიცი თითო რეგიონში აი სამომავლოდ რა იგეგმება ამაზე ბატონინო და რიგვეს ძალიან კარგი და ეს ესეც ერთხელ საპილოტოდ გავაკეთოთ იქნებ ღირს ამის გაკეთება ღირს მაგრამ მე ოპტიმისტურად ხარ განწყობილი მე ცოტა უფრო პესიმისტურად არ განწყობილი გეტყვით რა დღეის მდგომარეობით ჩემ ნაკვეთს უჭირს ამ მიზეზით არა მიდის და მეზობელს პარავს სასმელ წყალს სასმელი არ მიაწოდოს ურჩენ თვითონ მოწოს ამიტომ როცა ისრაელზე და საქართველოზე ვილაპარაკობთ ვილაპარაკოთ შეგნების არა ადამიანები ვართ ისინიც ესე კი მაგრამ როგორ არის ჩვენც მინდა რომ მე გეთახვებით რომ უნდა მივიდეთ და ალბათ მივა მაგრამ როდის მივალთ მაგაზე მაქვს დიდი კითხვის ნიშანი. კი ბატონო, თუ შეიძლება შემდეგ კითხვას დაგისვამთ. რამდენად გქმნის პრობლემას ბატონებთან ის საკითხი, რომ სათავე ნაგებობა სხვა უწყების ბალანსია, არხი სხვა უწყების ბალანსია, კონკრეტულად წყალსაკაჩი სხვა უწყების ბალანსია. რატომ არ შეიძლება, რომ სარწყავთან დაკავშირებული ყველა საკითხი იყოს ერთი უწყების დაქვემდებარებაში? როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად არის პრობლემა კონკრეტულად მელიორაციის მიმართულებით? არის პრობლემა, არის იგივე თუნდაც ჭაჭარაქის არხის მაგალითზე. პრობლემა არხი მელიორაციის არის წყალსაკაჩი მუნიციპალიტეტის ბალანსზეა და თანხვედრაში ხშირად ვერ ხვდება. მაგრამ ეს არის, არ ვიცი და როგორ არის ეს? ეს ყველაფერი მოექცეს ერთი უწყების დაქვემდებარებაში და ვფიქრობთ, რომ ალბათ ასე მარტივი სამართი იქნება. რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ როგორი იყო, როცა ჩამოიშალა ის სისტემა, რასაც კომუნისტური წყობა ერქვა, მაშინ ასე თქვა, იყო დღის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს ორი ოპერატორი, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს გაერთიანებული
საკანალიზაციო სისტემების კომპანია სარწყავის და გვაქვს ჩვენი მელიორაციის სამმართველო IP და ძირითადად ამ ორ კომპანიას აქვს და ზოგიერთ არხებზე ხდება ერთმანეთს. ერთის არის არხი, მეორის არის საკაჩი, რომელიც არ არის, ვთქვათ, სასურველი. მაგრამ არის ასე და მაგალითად მუშაობა მიდის, შეიძლება ერთმანეთოს, შეიძლება მეორემ დათმოს. ყოველ შემთხვევაში თქვენ მიგაჩნიათ რომ იმ შემთხვევაში თუ ერთის თუ ერთი შეიძლება და ხელში იქნება რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს არის უფრო უკეთესი და უფრო სამართავად ოპერირებისთვის უკეთესი. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ბატონგურამ რომ გითხრათ ეს მართვის სისტემა მელიორაციის? მართვის სისტემა ლოგიკურია რომ რა თქმა უნდა არქივისიც არის ორი სხვადასხვა უწება, თუმცა ორივე სახელმწიფო უწება, ხო? თუ რაღაცა კოორდინაციაში ვერ მოდის ორივე სახელმწიფო უწება, რა თქმა უნდა ერთ-ერთმა ჯობია რომ დათმოს და შესაბამისად იმისი რეაბილიტაცია იქნება, შენახვა იქნება, ერთმა ჯობია რომ ერთ ხელში იყოს ყველაფერი რა. არა მარტო ხშირად რა ხდება, იგივე ჭაჭარაკში გეკვით რა. ძირითადი მაგისტრალური არხი, სადამ პომპავდა წყალი მოვან დინარიდან, კი ბატონო ერთის ხელშია, ხო? მე პომპა სხვის ხელშია. მესამე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ არხში, სადაც უკვე ნაწილდება ის უკვე სოფლის არისო და სოფლის რატომღაც სოფლის ხალხმა უნდა იმუშაოს ჩიჩქუნოს ყოველ წელიწადს, რომ 100 წელი გადართოს წყალი სხვადასხვა. ესეც გაუგებარია რატომ? გეტყვით ამ ანალოგიურ მაგალითს, კლდის კი ბატონო, არხი 80 ჰექტარი, რომელიცაც 80 ჰექტარი, რომელიცაც ასე ვთქვათ, იმას პატრონი არ აქვს. საერთოდ არ ყოფილი არასოდეს არავის ბალანსზე არავის ბალანსზე იყო სოფლისა ქვია სოფეს იმის საშუალება ყოველთვის არ აქვს რომ გამოვიდეს და გაწმინდოს ამავე დროს ყველაზე კიდე მივდივარ ამოღებასთან სურვილიც არ აქვს რომ გადაიხადოს რომ ეს მაგედან არასოდეს არ მაგ არხზე არასოდეს არავის არაფერი არ გადავხდი და მიზეზი მაყურებლისთვის რომ გავატო თავარი ის არის რომ ფაქტი ის არის რომ არხი დიდი ხნის წინ იყო მერე მილამული იყო წლების განმავლობაში და ზუსტად გეტყვით 2011 წელს 2011 წელს ნუ იმ დროინდელმა დეპუტატის ინიციატივით და ხალხის მოთხოვნით გაიწმინდა თავიდან ბოლომდე და იმის შემდეგ გამოცოცხლდა ეს 80 ჰექტარი კი ბატონო, ანუ საუბარია კლდეში არსებულ 80 ჰექტარზე, რომელიც დარჩა ეკრეწოდებული ჭალას ტერიტორია, რაც არის სარწყავის გარეშე დარჩენილი. ამაზე წინა გადაცემაში თუ საუბრობთ ჩვენ. ბევრად აი ღრელის კადრები რაც ნახეთ, იმაზე ღრელში კიდევ დამიჯერეთ სასმელი წყლით რწყავენ კიდე ეზოებს. და კიდევ რაღაცაა. უკეთესი ანუ ვითარება ამას გულის მოწყობ, ვიდრე ჭალაში. ეხლა მოვდივარ იქიდან და ნუ პირდაპირ გეტყვით რომ ხმება, აი აბსოლუტურად. კი ბატონო, და რა ხდება დღეს კლდეში რომ ვითხრათ? დღეს მდინარეობის ტრაქტორი მუშაობს, გაკეთდება. დღეს მუშაობს ტრაქტორი, მე იმედი მაქვს, ყვალისთვის დამთავრდება. რას აკეთებს ტრაქტორი? არხის გაწმენდა, არხი უნდა გაიწმენდა, უნდა მოეწყოს სათავეები. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია. ისე მივდივართ იქ, რომ ყველაფერს პატრონი უნდა ყავდეს. ამ მათ შორის ამ არხსაც. ბატონო, და აქ იყო პრობლემა, ანუ ნაციონალები აცხადებენ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომ ის ტექნიკა, რომელსაც აქ კლდეში უნდა გაეწმინდა არხები, იყო ამ დროისთვის გაქირავებული და სწორედ ამიტომ ჭალაში დარჩა ნაკვეთები მოსარწყავი გამგებელმა გადაცემაში სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი განაცხადა, რომ ტექნიკა არ იყო გაქირავებული, თუმცა კლდეში პრობლემა დრჩებოდა და როგორც თქვენ ახლა აცხადებთ, ამ დროისთვის იწმინდება. მე მაინტერესებს თუ წმინდა შესაძლებელი იყო, რატომ იწმინდება დღეს და რატომ არ გაიწმინდა ეს არხები ერთი კვირის წინ ან ორი კვირის წინ და უფრო მეტი გეტყვით ფართობის გადარჩენა იქნება შესაძლებელი. ტრაქტორის გაქირავებას ტრაქტორი მას შემდეგ რაც წვიმები ქონდა და გზები იყო სარეაბილიტაციო, მას მერე ტრაქტორი მუშაობს გზებზე. ტრაქტორმა რამდენიმე დღის წინ ახალშეძენი ტრაქტორზე ალაპარაკი. ტრაქტორმა რამდენიმე დღე დამთავრებული არც აგვაქვს და გვინდა რომ გზები მოიყვანოს ეს რიგში და რაც შეეხება არხის გაწმენდას. არხი უნდა იყოს ჩემი საკუთრება რომ ჩემი თანხა დავხარჯო იმ არხზე. ასეთი ცნება არამიზნობრივი ხარჯვა. რას უშვები მე ამ არამ მიზნობრივი ხარჯვა? ბიუჯეტში ვერასახავთ ამას გულის. ვერასახავ ავტომატურად. ამიტომ საჭირო ეხლა წავიდა მუშაობა. თუმცა სოციალური მომენტი ძალიან დიდია. კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველგან სოციალური მომენტით თავის გამართლება რომ მე ფული დავხარჯო არა მიზნობრივად და მეთანხმებით რომ არ იქნება სწორი.
Amito, მივედით იმ დასკვნამდე, რომ დავარეგისტრიროთ, დაირეგისტროს თუნდაც სოფელმა, თუნდაც IP-მ, იმან ვისაც მე გაზაფხულზე მოვთხოვთ, მოვთხოვთ უკვე არქის მზადყოფნას, სამაგიეროდ ფერმერიც და გლეხიც მზად იქნება, ის 75 ლარი გადაიხადოს წელიწადში, სამაგიეროდ იმ ხოლოდ მორწყოს გარანტირებული მორწყოს. იქნება შესაძლებელი უკვე რომ იმ არხებში წყალი გავიდეს. იმედია ორი დღის შეიძლება ხოლე შეიძლება კი არა ხოლე უნდა დაამთავროს. არის გამორიცხული. დიდი სამუშაოა ჩასატარებული. მე რა დღეს რა ნახევარი დღეა მუშაობს და ხვალისთვის მეორე ტრაქტორი მოიღო. ჯერ სათავე ნაგებობაც ძალიან. მეორე ტრაქტორი მოემატება ხო? ა ძალიან კარგი. მეორე ტრაქტორი. კი ბატონო, აი ახლა მინდა გადავიდეთ იმ შევეხოთ იმ თემას და იმ სოფლებს, სადაც საერთოდ არ არის არც მდიდ როგორც ღრელის შემთხვევაში. კი ბატონო, ბოდიში გადაწყვეტენ და ერთ მნიშვნელოვან საკითხს წამოვჭრი, რომელიც არანაკლები ის არის აქტუალური. რომელიც დღეს და გუშინ არ დაწყებულა, ეს დაიწყო დაახლოებით 6-7 თვის წინ, როცა მტყარი გადაკეტა თურქებმა. დიახ. ეს არა მარტო ჩვენ მუნიციპალიტეტს ახება, არამედ პრინციპში ეხება ალბათ ხაშური ქარენსაც კი. დიახ. ამაზე წერდა სამფრანგეთის კარიბჭე აქტიურად. დიახ. და დღესაც კი რაღაცა ხდება მტყარზე. ანუ არ მოდის იმ რაოდენობით. არა, გეტყვით რა მინაძეში, ანუ ეს არ ეხება ბევრ სოფელს, მაგრამ ნუ ეხება მაინც ნახევარზე თითქმის ნახევარ მუნიციპალიტეტებს, მინაძის მუნიციპალიტეტებს, რა ქვია, საკრებულოს, აწყურის საკრებულოს, აგარის საკრებულოს, ფერსის საკრებულოს ეხება ეს ყველაფერი. ფერსა გიორგი წმინდას და აი გიორგი წმინდაში კონკრეტულად გეტყვით, გაღმა წყლის გაღმა აქვს ფერმერს დათესილი და დღეს ვქონდა საუბარი რა. პომპას ჩავდგაო, ანუ და 1 მეტრი წყლის დონე ერთ საათში 1 მეტრით იკლებსო. მეორე დღეს ისევ 1 მეტრი ისევ იმატებს. ანუ თურქეთში კეტავენ აღებენ მტკვარს, როგორც ანუ იმაზე აქვს უკვე ფარებზე აქვს თეთრობა ეს. გასაგები, ანუ პრობლემას ესეც ქმნის უზარმაზარ პრობლემას. წყლის თვალსაზრისით. უზარმაზარ ამ ამაზე იყო კიდევ მე მგონი სამხრეთ კარიბჭე თუ მეცხრე არხმა გააკეთა სიუჟეტი, ბავშვებს საბანაუთ ვეღარ უშვებენ. ასმედის მუნიციპალიტეტში. იმიტომ რომ შეიძლება უცხოელი მოვარდეს წყალი. ეს ერთად ხდება დონის ცვალებადობა. კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან ეს არ ვიცი როგორ შეიძლება ტყვარზე ასეთ თამაში, ნუ ეს როგორ ბუნებას ვითამაშები ძალიან უხეშად. კი ბატონო, ბატონო და იმ სოფლებზე რომ ვისაუბრობთ, რომლებსაც არც მდინარე ესაზღვრებათ, მოკლედ რომელსაც წყალი არ აქვს სარწყავი. განსაკუთრებით მძიმე ვითარება რომელ ზონებში გვაქვს და რომელ სოფლებში? განსაკუთრებით მძიმე ვითარება ბატონო გურმა აღნიშნა ფერსა გიორგი წმინდა მუგარეთი, აწყურის ზონა, დაბალი ზონა, სადაც თქვათ არც დილის ნამი არ აქვს მცენარეს, თქვათ ანისა და ტვინთისში თუ არ მოrcავ დიდი უბედურება არ არის, მაგრამ აქ ფაქტიურად დაბალ ზონაში მოrcვა უცილებელია. დიახ. და მაგისთვის დაიწყეთ მუშაობა სამინისტროში, ვიყავით სოფლის მეურნეობის სამინისტროში, კომპანიას ეს თან მიმდინარეობს დღეს პროექტირება, პროექტირებაში ჩაეშვა როგორც გიორგი წმინდა ფერსის და მუგარეთის გვახსოვს ჩვენ ამანდ იყო სარწყავი სისტემები. ანუ არსებულის რეაბილიტაციას გორის, მოშლილი დაგრევილია, იმის გაცოცხლება შეუძლებელია, იქნება ახალი სისტემები. წეს პროექტირება როგორც მე ვიცი დამთავრდა და მომოაწილდან აუცილებლად იქნება უკვე მშენებლობა. კი ბატონო. ეს როგორც ვიცი ცოტა ფინანსები და თან გეგმაშიც არისო. წეს იყო პროექტირება გეგმაში და მომოაწილისთვის იქნება მშენებლობა. მე ბიუჯეტის გან ბატონო და ჩაგეჭრებით ბიუჯეტის განხილვაზე ერთხელ მონაწილეობდი შარშან დეკემბერში მე მგონი და ბატონო ზაზამ იქ ბძანა რომ რამოდენიმე სარწყავი არხი აღდგება. აღდგება სანასოსი აღდგა, წეს აღდგა. არა, რომელი რომელზე ალაპარაკი, მაგალითად მე მახსოვს რომ იყო კალდაზე საუბარი, იყო ფერსაზე საუბარი, მაშინ აწყურზე არ მახსოვს. აწყური, აწყურიც და ფერსაც და გიორგი წმინდაც იქნება მომოვაწეს, წელს ორი სადგური აღვადგინეთ, საპონეთი აღვადგინეთ, აგერ დღეს დღეს უკვე უნდა მომზადებული ასო ყველაფერი და გაშვების პროცესში არიან დღეს, დღეს და დღეს თუ არა და ხვალი აუცილებლად პროცესი წავა. რატო იცით, სანამ წყალი არ შევიდა, წყალი და გავსინჯეთ და მილსადენია დაზიანებული, უკვე მილსადენის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ეს არის რეაბილიტაცია. რა ქვია, წყორძაში გაუშვით. წყორძაში გაუშვით უკვე. წყორძაში გაუშვით, წყორძის მილსადენის სათუმბი მუშაობს. არა, კი, იყო პრობლემები, მაგრამ წყორძაში მუშაობს, გუშინ თუ გუშინ წინ უკვე სურვილები ვინც არის შეუძლიათ მოrcვას, ტარიფი დადგენილია და ყველაფერი. იქაც იგივე ტარიფია ჰექტარს ამბობთ. არა, ტარიფი იქნება დენის დანახარჯის მიხედვით.
და რა შეიძლება ეს იყოს დაახლოებით? როგორც მე ვიცი, როგორც მე ვიცი, საათობრივად არის ძირითადად, საათობრივად ის საათობრივად თვლიან და როგორც მე ვიცი 18 ლარია საათი. Ну ჭაჭარაკთან შედარებით 18 300-დან შედარებით 18 ლარი საკმაოდ 18 ლარია საათი, ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ რომ არა აქვს არა ერთი არამედ ორი რუცხალი ასე ვთქვათ და ორი ფერმერი თუ ორი გლეხი ერთდროულად რწყავს. ფაქტიურად იმას არა 18 არამედ 9 ლარი უჭდება საათი. გასაგებია. ბატონო გურამ, რა მინდა გკითხოთ, როგორ ფიქრობთ, როცა ხორციელდება ინფრასტრუქტურული პროექტები, გნებავთ ეს იყოს ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსებული, გნებავთ ეს იყოს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელებული? ხშირ შემთხვევაში ჩვენ მონიტორინგს ვახორციელებთ ხოლმე და არ ჩანს, აი, მოდი ასე ვთქვათ, გლეხებისთვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროექტები ამ სიაში, ანუ მელიორაციის მიმართულებით ვერ ვიტყვით, რომ ამ თვალსაზრისით დიდი თანხა იხარჯება. რატომ, როგორ ფიქრობთ, ეს არის ადგილობრივების, ანუ პრობლემა ხალხში? თუ აი როგორ ხსნით ამას თქვენ? ერთი იმით ხსნი, რომ პირველი მელიორაცია ცოტა ძვირადღირებული პროექტებია, როგორც ესე. და თანხა არ ყოფნის სოფლის პროგრამების თანხები არ ყოფნის არასოდეს და ამ როგორც წესი ეგრევე გადადება ხდება ამისი რომ პრაქტიკულად შეუძლებელია. პრაქტიკულად შეუძლებელია ერთი სოფლის პროგრამებს ასე თქვა თმოვეში. ადგილობრივი ბიუჯეტისთვისაც ეს საკმაოდ დიდი ტვირთია. რომ თვითონ აღადგინოს ისო ფულის გამო, ისო ღირებულების გამო, მასშტაბურობის გამო და ესეც ჩამოიწერება. ვართ პირდაპირ დამოკიდებული ცენტრალურ ბიუჯეტზე, ან მელიორაციის დეპარტამენტიდან, ან ინფრასტრუქტურის სამინისტროდან და ასე შემდეგ. აი ზუსტად ეგ არისო, როგორც ანუ როგორც ხედავ მე პრიორიტეტებიდან გამომდინარეს, ჯერ მაინც სასმელწყალს აქცენტ ყურადღებას და მე ხდება უკვე სასმელწყალი გზა და მე მესამე პრიორიტეტად არის სარწყავი. ჩემი აზრით, პირდაპირ გეტყვით რა, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან დახარჯული ბოლო 3 წლის განმავლობაში დახარჯული აი ეს ბარათების პროგრამაზე ეს და დარიგებებზე და დახვნებზე მოხუნა კიდევ კარგია. აი ბარათების სისტემა ხო ძალიან დიდი ფული წაიღო ცენტრალურ ბიუჯეტიდან. აი ეს ფული რომ მიმართულიყო ზუსტად მელიორაცია თავიდანვე ვამბობდით ამას ხო? მეც და ჩემი კოლეგებიც და რა ვიცი, ვინსკის ოფიციალობაში ალბათ ყველა. ეს პირდაპირ მელიორაციაში რომ ჩადებულიყო მასშტაბურად, ბევრად დიდი ამონაგები ექნებოდა ამას რა. იმიტომ რომ ყოველთვის მაინც ეს რაც კი ბატონო აძლევს სასუქს, კი ბატონო აძლევს ადამიანს სათესლე მასალას. შხამქიმიკაც აყიდინებ უფასოდ, პრაქტიკულად ჩუქნი, ხო? მაგრამ ის წყალი ყოველთვის არის ეს პრობლემა, წყლის. ახეჩიც, სამცხე-ჯავახეთშიც, ქართლშიც, აღმოსავლეთ საქართველოში ყველგან და არა მარტო აღმოსავლეთ, დასავლეთ საქართველოში სადაც ტენი მაღალია, იქაც არის ეს პრობლემა და თუ იმ მელიორაციას არ შეშობა, ის თესლის ტყუილა გადაკვლილია, ის სასუქიც და ის შხამქიმიკა. დავამატებ ერთი წუთით ამ თემას, დავამატებ, მე დავეთანხმები ბატონ გურამს, რომ ძვირადღირებულია, მაგრამ ახაც ნაწილობრივ გამოსავალი მოძებნეთ. აბა აღწერა ნაგნიშნე წყურძის წყალსაკაცი აღსდგა. წყურძა სოფეს თვითონ გამოყოფილი ქონდა 5000 თუ არ ვთქვი 700 ლარამდე. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გულის. ეს ფული დადო სოფელმა. სამაგიეროდ დანარჩენი სულ მთლიანად 35000-ამდე დაჯდა რეაბილიტაცია. საერთო ღირებულება. საერთო ღირებულებით. ეს 5000 ის მიემატა ეს? და მიემატა მუნიციპალიტეტმა დანარჩენი დააფინანსა და გავიდა ბოლოში. თუმცა მაინც 35000 მუნიციპალიტეტის ეს არის დიდის არის, მაგრამ ტექნიკიდან ერთ რამეცაც აგერ თუ გინდათ აგერ ხვალისთვის ზეგისთვის უნდა გამოცხადდეს ტენდერი ვალეში თინარი მაზანა მოკრულის არხია სადღაც თუ არ ვცდები 200 ჰექტარამდეა ქვემოთა ნაწილი. კი, 200 ჰექტარი. და დაახლოებით 200 ჰექტარი. სოფელმა ჩადო, სოფელმა ჩადო, კი ბატონო, ის 30000 ლარი, როცა ჯდება მთლიანად 70000 ლარი. მაგრამ მუნიციპალიტეტმა ახაც გამოიჩინა ისნება რომ მოდი გავაკეთოთ და გავიდეთ ბოლოში. ამ ასხებები გვაქვს. ეს არის თვითდინებადი არხები. თვითდინებადი არხები. ფოცხოვიდან შემოწყვეტილი. ფოცხოვიდან შემოწყვეტილი. სათავის მოწყობით, თავის ყველაფრით რო. თვითდინებადი. ძალიან კარგი პროექტი. კონდეს ამის ხედები მუნიციპალიტეტში არის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბოლოსკენ მივიდივართ. რაღაცნაირად რო შევაჯამოთ. მოკლედ ქართულმა ოცნებამ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პრიორიტეტად დაისახა სოფლის მეურნეობის განვითარება და ბატონი ზაზას, ანუ გამგებლის წინასაარჩევნო კამპანიაში ხშირად ისმოდა მესიჯები, რომ სწორედ სოფლის მეურნეობის მიმართულებით გააქტიურდებოდა და იმუშავებდა. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად გონივრულად იხარჯება გნებავთ ცენტრიდან გამოყოფილი თანხა? ბატონი გურამი საუბრობდა, რომ დაუშვათ იგივე ბარათებში გადახდით
დილ თანხაში ჯობია რომ არ უცი ალბათ ამას გულისხმობდი რომ ეს თანხა რაღაცნაირად ერთი მოგვარდეს თუნდაც ამ თანხით სადღაც ერთი არქი მოეწყოს და დაახლოებით რამდენიმე სოფელი კითხვას დავასრულებ თუ შეიძლება როგორ ფიქრობთ აი რამდენად გონივრულად იხარჯება გნებავთ იგივე ცენტრიდან ამ თვალსაზრისით გაწერილი თანხა და გნებავთ ადგილობრივი ბიუჯეტიდან ადგილობრივი ბიუჯეტიდან ჩვენ არაფერს არ დავხმარები ვართ მაგ მიზნობრიობით ჩვენ ვაკეთებთ აი ინფრასტრუქტურული საზღავი სისტემების ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით. Ну, სოფლის მეურნეობას ახლა პირდაპირი სოფლის მეურნეობას ვაკეთებთ მაგას და მე არ მგონია რომ ეს ამან შედეგი არ მოგცეს. ეს შედეგიანი იქნება შეიძლება დღეს და ხო. Да, არის სწორედაც რომ მიზნობრივია მასკურის. სწორედაც მიზნობრივია და რაც შეეხება ცენტრალურიდან გამოსული ახლა ცენტრალურზე მე ну მე მაშინ და შემიძლია თქვა და და თქვი მე დაახლოებით ამ ბარათების სისტემამ დაახლოებით 3 წლის განმავლობაში მე როგორც ვიცი წაიღო 300-400 მილიონი შეიძლება 900 მილიარდი თანხა 500 მილიონი დიახ აი ძალიან დიდი თანხა იმისათვის რომ ალბათ აი მე რასაც თავი დავსაუბრობდი რომ წეთოვანზე აი დაწნევით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი უზარმაზარ ტერიტორიას გავაკეთებდით გააკეთებდა ამ ფულით სახელმწიფო ამ სამწელი და არაერთი გლეხის პრობლემა გადაიჭრებოდა არაერთის კი არა ასე ვთქვათ იმაზე რა ქვია სადაც არასოდეს არაფერი არ მორწყულა და სადაც ბოსტნეული არ მოსულა იქნებოდით აი ამ წყალი არის პირველი ნომერი პირველი საჭიროება მცენარისთვის არაფერი არ არის არც სასუქი იქ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ას მიაყრი რას მიასხავ ასე ვთქვათ რა რითი შეწამლავ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა აქვს თუ წყალის დეფიციტია და ჩვენ ქვეყანაში შეს აღმოსავლეთ საქართველოში ისევ გავემეორებ ოფიციალურ სტატისტიკას 400-დან 600 მმ-მდე მოდის წელიწადში ნალექი რომელიც ზუსტად ამ ორ თვეზე ივლისი აგვისტოზე პრაქტიკულად ძალიან ყველაზე მინიმალურია 50 მმ-ზე მეტი არა სწორედ ახლა ხეშად რომ ვქოთ პიკი იმისთვის რომ აი ეს ზუსტად მოსავალია 10 წელიწადში ერთი წელია მხოლოდ როცა ასე ვთქვათ მორწყვა შეიძლება არ დაჭიდეს ეგაც არ არის თითქმის არ არსებობს და ის 9 წელიწადი ყოველთვის დეფიციტია ნალექის სამ დროს და ახლა თვითონ მოსახლეობამ განსაზღვრეს ახლა თვითონ გადახედოს მეზობლის ნაკვეთებს ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა როგორც მოვისმინეთ მელიორაციის მიმართულებით ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობას რიგი გეგმები აქვს მათ გარკვეული პროექტებიც განახორციელეს ამ მიმართულებით იმედი დავიტოვოთ რომ მომავალი წლისთვის უფრო ნაკლები მცენარე გახმება შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ნოდარ ბალახაშვილი და ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის სუპროსი გურამ ჯინჭოლაძე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მომავალ კვირაში სხვა აქტიური თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის. ნახვამდის.